საქართველოს თავდაცვის მინისტრი ბატონი ლევან იზორია. გამარჯობა ბატონებო. ვემსახურებ საქართველოს. ახალ გენშტაბის უფროსთან ერთად გვაქვს პირველად შესაძლებლობა მოგილოცოთ ეს დღე და ასევე დაგპირდეთ, რომ ხელმძღვანელობა ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ მაქსიმალურად შეგიქმნათ საუკეთესო პირობები იმ სარისკო ხშირ შემთხვევაში წვრთნების წარმატებულად ჩატარებისთვის, რათა ჩვენი ქვეყანა იყოს უფრო დაცული და მომზადებული იმისთვის, რომ ყველანაირ საფრთხეს გასცეს დროული და ადეკვატური პასუხი. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი დღეა ეს დღე ჩვენთვის და ამას აქვს ზანმარტივი ახსნა და მნიშვნელობა. 1998 წელს მე ვიყავი იმ შვიდ კაცს შორის ერთ-ერთი, ბატონი ნიკა ჯანჯღავას ხელმძღვანელობით, როდესაც კოჯორში ჩამოყალიბდა სპეცდანიშნულების მაგვარი ქვედანაყოფი, რის საფუძველზეც შემდგომში ჩამოყალიბდა მაღალი დონის რეგიონში ერთ-ერთი საუკეთესო ქვედანაყოფი, რომლების დღეს თქვენ ხართ წარმოდგენილი. მე მინდა შეუერთდე ბატონი მინისტრის მოლოცვას და მეც უერთდები და გილოცავს უყველას. Honor for me to participate in this ceremony and then watch the joint exercise, and it was a particular pleasure for me to see Georgian and American special forces operating together. I really could not tell the difference who was a Georgian, who was American, and it's clear to me that Georgia is making tremendous progress toward its goal of fully integrating with the Euro-Atlantic community and with NATO. დღეს საჩვენებელი სწავლების დროს ქართველმა და ამერიკელმა სამხედროებმა თავდაცვის მინისტრს, გენერალური შტაბის უფროსს და თანხლებ პირებს აჩვენეს, თუ როგორ იმუშავებენ ისინი ერთობლივად და როგორ მუშაობენ დღემდე. ამ ერთობლივი სწავლებების შემაჯამებელი ვარჯიში იყო ეს, რომელიც ცხადყოფს, რომ ჩვენი სპეცქვედანაყოფი მზად არის იდგეს ღირსეული ადგილი ეკავოს მსოფლიო სპეცქვედანაყოფების რიგებში.